მოკლედ ესე იგი, როდესაც დღევანდელ გადაცემას ვგეგმავდით, გადავავლეთ თვალი თუ რა ხდებოდა, რა იქნებოდა საინტერესო, რომ შემოგვეთავაზებინა კიდევ ერთი სეზონის ბოლო გადაცემაში. და აღმოჩნდა, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ესე იგი ამ შოუს არსებობის მანძილზე ჯერ კიდევ სანამ ნიკოლოზი შემომიერთდებოდა და მერე ნიკოლოზთან ერთად ყველაზე, რა ვიცი რა, იმდენი ნახვები ქონდა ორ სიმღერას. ალბათ ძნელი გამოსაცნობი არ იქნება. ერთი გახლდათ ჩემ გიოსთან ერთად შესრულებული ძმობის სიმღერა. აი არც ერთმა სიმღერამ არ დანახა ამდენი ნახვები, არ დაუგროვებია და ერთი წლის უკან გავაკეთეთ, თუ არ ვცდები, იყო გულში ჩაგიკრავ. და ეხლა მე მინდა წელს, ესე იგი ეს ორი სიმღერა შემოგთავაზოთ, ისე და ამ სიმღერით მოგილოცოთ დღევანდელი დღე, სრულიად საქართველოს ძალიან კარგი დღეა დღეს, მიყვარს ბავშვობიდან. ალილო და რა ვიცი, მთელი ამბავი და სიყვარული და რა ვიცი, ბედნიერებას მახსენებს იმ ჩემი განვლილი, ჩვენი განვლილი წლების და მე მინდა ნიკოლოზიც შემოგვიერთდეს ძმობის სიმღერაში და შეგისრულოთ თქვენთვის ყველასთვის საყვარელი სიმღერა, რომელიც პრინციპში, აი რა ვიცი, არც გვიფიქრია თუ ასე გამოხმაურებას მოიტანდა და მოკლედ ძმობის სიმღერით გილოცავთ. წავედით.